მალე დაგიბრუნდეთ რეკლამის შემდეგ და გავაგრძელოთ ახლა რიმა ერთხელ კიდევ გაიმეორე რა გავაკეთეთ. რა გავაკეთეთ? დავალბეთ უხუდო. მერე მოხარშეთ. რამდენი ხანი უთხრათ 1:12 და 15 საათი? მთელი ღამე ჯობია რომ დავბეს და ჩვენ ესე მოვიქეცით. ხო, შემდეგ მოხარშეთ. ხარშვა დიდხანს არ უნდა 40 წუთამდე უნდა. არ უნდა ეცადოთ რომ ჩაიშალოს. ხო, მუხუდო. აი რაღაც არიშლება ხოლმე, ხო, ეს ცოტა მეტათაც არის მოხარშვა. შეიძლება უფრო მსხვილად, იმიტომ რომ ჩვენ ამის დავლენდერება ქონდა გადაწყვეტილი და იმიტომ სპეციალურად დიდხანს ხარშეთ, თორე თუ გვინდა მთელი შედარებით დავტოთ 40 წუთში, ის უკვე მოხარშულია. და შეიძლება, ხო, ისე ნაწილობრივ მოხარშული, ასე ვთქვა, შეგვიძლია ხორცისაკებში გადავაყაროთ და ესე ბოლომდე ჩახარშული, ვარ ამ დაბლენდერდება. შევურიეთ ჭარხალი აქა. შეგვიძლია დავამატოთ უკვე ჰუმუსი. ეს უკვე ჰუმუსია. კი ბატონო. ჭარხალდამატებული ჰუმუსია. ჰუმუსი სხვათაშორის ჭარხალს არ უმატებენ, სეზამის მარცვლებისგან მომზადებულ პასტას უმატებენ, ასე ვთქვა. მაგრამ ჩვენ ჩვენებური სუნელი შევიტანოთ. ჩვენ შეგვიძლია ჩვენებური გავაკეთოთ. რა თქმა უნდა. ჩვენებური გავაკეთოთ, დავამატოთ ჭარხალი, დავამატოთ ნიგოზი, ნიორი ნიგოზი და ბარე მყვითელი ყვავილიც. მოკლედ ყველაფერი უხდება რაც აი ნიგოზი მარცვლეულიც უხდება, ხო, სეზამი თქვი შენ, სეზამის მარცვლები უხდება. სეზამს ხმარობენ ხოლმე თუ უფრო სქელია და მაშინ სეზამის მარცვლებში ამოავლებენ და წავენ. ჩვენ ვიხმაროთ ნიგოზი. ვიხმაროთ ნიორი. დავამატოთ ყვითელი ყვავილი. კი ბატონო, და სხვადასხვა ვარიაციები შეგვიძლია. ხო, სხვადასხვა ვარიაციები, იმის მიხედვით, გემოვნების მიხედვით, ეხლა მაგ ისევ და ისევ ვთქვათ, თუ საჭმლის მონელების პრობლემაა და ის არსებობს, ყავს არაჩვეულებრივი ამისთვის საშუალება კამა. და ამა ძალიან კარგია. პიტნა. ო, პიტნა ძალიან მოუხდება, ეხლა მე ამას. პიტნა, სასურველია მთის პიტნა, პიტნა არსებობს ბაღის და მთის, სასურველია მთის პიტნა. გაცილებით სასარგებლოა და ესე. ეხლა რახან შენ რიმა თქვი პიტნა ახსენე, მე მიყვარს ხოლმე, შენც გიყვარს და მეც მიყვარს ორივეს და ჩვენს მაყურებელსაც ძალიან უყვარს ხოლმე. შემდეგ მოლამაზება. მორთვა. მორთვა მოკაზმა. ქალებს გვიყვარს საერთოდ მორთმა მოკაზმა. ეს რაც შეეხება, ეს პირველი ნაწილია ჯერ. ამას გადავდგავ და მოდი ახლა გავაგრძელოთ ჩვენ საუბარი. ეხლა აი ესე მორთო, ხო, ცოტა უკვე ეს მორთულზე ცოტა რთულია გასაკეთებლად, მაგრამ ისე იცოდეთ, რომ უმრავლეს შემთხვევაში ამას ხმარობენ ცოცხალ ბოსტნეულთან ერთად მიირთმევენ. არ არის რთული. ამოაწობენ. არ არის რთული, ნახე ახლა რას გავაკეთებ. აი ესე, ხო შეიძლება? დიახ, რა თქონა, მაგისთვის არის. აი ესე. ესე გავაკეთოთ, ესე ჩავარჭოთ ეგენიც, აქეთ მხარესაც. აი ესე. კი ბატონო, და ეხლა აი ესე აქეთაც გავაკეთოთ ბარე. აი ესე, ეხლა. ეხლა მე ცოტას გავაგრძელებ. რეკერებთან ერთად ხმარობენ. ხო, შენ გააგრძელე, ეხლა რა ჯობია, რა არის კარგი უფრო სარგებლიანი, კიდევ რა შეიძლება მივაყოლოთ ან და სხვა განვიხილოთ და უშვეთ, სანამ მე რო ყურადღება არ მივიქციო თქვენ. ანუ ეხლა უკვე რისთვის იღებ მუხუდოს, ის არის მნიშვნელოვანი. იმაზე, ანუ რისთვის იღებ. თუ მარხვაზეა ადამიანი და ანუ იღებს პარკოსნებს, იმიტომ რომ არიღებს სხვა ცილებს, სხვა ასე ვთქვათ, სულფასოვანებიდან, არც რძის პროდუქტებიდან, არც ხორცეულებიდან, ხორციდან, ხო? მაშინ მარხვაზე მყოფისთვის მნიშვნელოვანია იცოდეს, რომ ის არის ცილები ძალიან დიდარი და სიმაძღრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მისი მიღება და შეუძლია სკლათ გაკეთებული მუხუდოს მიირთვას, ასე ვთქვათ, და რა ქვია, ძალიან სასარგებლოც არის და კარგიც. თუ ის დიეტას იცავს და ანუ გახდომისთვის არის ეს ყველაფერი, შეუძლია ამას ჭარხალი მოაცილოს ბოლოს და ბოლოს და მუხუდო იხმაროს სხვა ბოსტნეულთან ერთად, მოხარშული დაბლენდერების გარეშე სალათებს დაამატოს. წეღან ვთქვით, თქვენ ეს ასმათ როგორც აღნიშნე, ეგ შეიძლება დაემატოს ისპანახს, შეიძლება სალათებს დაემატოს, ნებისმიერ სალათას შეიძლება დაემატოს. თუ დიაბეტი აქვს, შაქრის ცვლის პრობლემა, მაშინ ქონდართან ერთად მოხარშო იქნება ძალიან კარგი.
თუ უიძლის პრობლემა რაიმე, აქაც ჭარხლის დამატება შეიძლება. ისე რომ არის უამრავი ვარიაცია. ვარიაციები გვაქვს ძალიან ბევრი. მუხუდო. თუ წნევის დაწევისთვის და ქოლესტერინის მოსაწესრიგებლად ეხმარება, მაშინ მუხუდოსთან ერთად კარგია მარცვლეულის ხმარება საკვებში და როგორც აღნიშნეთ, თხილი, ანუ ეს ნიგოზი, ნუში, ზესუმზირის თესლი, გოგრის თესლი და ასე შემდეგ და ის საიდუმლო კიდე აუცილებლად. საიდუმლო უნდა ვთქვათ, მაგრამ მოდი ახლა რა ვთქვათ, იცი სტაფილოზი არ გვისაუბრია, მინდა სტაფილოზი ერთ-ორი სიტყვა ვთქვა რიმა, რომ მოხარშულ სტაფილოში ძალიან მოხარშულში არა. ოდნა ვაი რომ ეძახეთ ხა მოწალოს ერთი 5 წუთი მაინც რომ წამოდუღდება, სამჯერ უფრო მეტი, მას უფრო სამჯერ მეტად უფრო მეტი ანტიოქსიდაციური თვისება გააჩნია ვიდრე უმს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ უმი არ უნდა მივიღოთ. უმი არის ცოცხი ჩვენი ნაწლავების და აი სწორედ ტოქსინები გამოაქვს სტაფილოს, თუ კი მოხარშავთ გაცილებით მეტი ტოქსინი გამოაქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში აქ უკვე ჩვენ გვაქვს მუხუდო მოხარშული, ესეც ანტიოქსიდანტია, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, ამიტომ აი ესეთი ვარიაცია სრულებით მისაღები არა. ცხიმი რომელი უნდა უყოთ? ყველაზე მისაღები გახლა ზეითუნის ზეთი. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს აქ ზეითუნის ზეთი. ყველაზე მისაღები. მაგას ბოლოს მოვაშურებ. თუ შეიძლება ზესუმზირის ზეთიც ვიხმაროთ მისთვის და ლიმონიც ძალიან მოხდება. კი ბატონო, მაგრამ ეხლა ისაა შემჟავებისთვის ლიმონიც კარგი, თუმცა შეგვიძლია ღვინის ძმარი ვიხმაროთ ამ შემთხვევაში. მაგრამ ვაშლის ზმარზე გავჩერდეთ. ხო, გავჩერდეთ, შევჩერდეთ ვაშლის ზვარზე. რიმა, ისიც მინდა ვთქვა, რომ ესე იგი ცხიმების შემცველობა თვითონ აქვს მუხუდოს, ყველა მუხუდოს გარკვეული რაოდენობით ცხიმებს და ცილებს ჩვენ აღნიშნეთ შეიძლება. მაგრამ ყველაში ერთნაირი რაოდენობით არ არის. რა თქმა უნდა, ეს ცილები და ცხიმები გადანაწილებული მეტ-ნაკლებად არის. ამიტომ მე აი ამ მუხუდოს მაგალითად როგორც უყურებ, მე მგონია ჩემი აზრით და გემოვნებით ცოტა რომ მოვაშხურო ცხიმი ზეთი ნამდვილად მოხდება და კარგი იქნება. რა თქმა უნდა, ცხიმი აუცილებელია. ამას მე როგორც ვთქვი, ბოლოს მოვაშურებ ერთი წუთით. ეხლა ამ ცხიმებზეც მითებია, რომ ის არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს უნდა აღინიშნოს, რომ დღეში 1-2 სუფრის კოვზი ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია, რა თქმა უნდა. სხვანაირად, ისე როგორც უნდათ ქოლესტერინი. ქოლესტეროლი, ხო, ასე რა, ესეთი მითები რა. თავდაუზოგავი ბრძოლა რო არის ანტიქოლესტერული, არა ქოლესტერინი, ჩვენი membranების შენებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მთელი რიგი ჰორმონების აგებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ ხშირად ეს მითები იქცევა, დაგვაკლდეს ორგანიზმში. ეს მითები იქცევა ხოლმე არასწორი კვების საფუძვლად. კი. ჩვენთან ხშირად შემოდის ხოლმე ზარები და გვეკითხებიან, გვიტოვებენ შეკითხვებს და მე ძალიან მთხოვ ხოლმე ჩვენს მაყურებელს, როდესაც თქვენ ტოვებთ შეკითხვას, დატოვეთ თქვენი საკონტაქტო ნომერი, იმიტომ რომ აი ქალბატონმა დარეკა და იკითხა, კარგია თუ არა მივიღო ხორბლის ქატო. და მე მას უნდა ვკითხო აუცილებლად, რატომ იღებს, რატომ გაუჩნდა? რამდენის მიიღება საფრთხე? არა, საერთოდ რატომ გაუჩნდა სურვილი, რომ ქატო მიიღოს? რა დანიშნულება აქვს ამ შემთხვევაში მისთვის ქატოს? და მინდა ვთქვა, რომ ძალიან აი ეს ფიტინი, რაც ჩვენ ამინომჟავა, ცუდი მჟავა, ფიტინის ცუდი მჟავები ვახსენეთ, ხო? აი სწორედ ძალიან დიდი რაოდენობით არის ამ ქატოში. და ხშირად ექიმები ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ, როდესაც ნახავენ, რომ ადამიანს აქვს ყაბზობა, უნიშნავენ ქატოს, რომ მოაბნიეთ ქატო, მიირთვით ქატო, ჩაყარეთ სუფში, ჩაყარეთ წვნიანში, ან სალათებს მოაბნიეთ და აი ესე მიირთვით. ყველაზე დიდი რაოდენობით ეს ცუდი მჟავები, ფიტინის მჟავები არის ქატოში. ამიტომ თუ კი ქატოს მიიღებთ, ერთი, რომ ის უნდა ძალიან დიდ ხანს დალბეს, 18 საათი მაინც უნდა დალბობა, მაგრამ თუ თქვენ გაქვთ ყაბზობა და ამ მიზნით გინდათ თქვენ დამხმარე საშუალებად გამოიყენოთ ქატო, ვერანაირ შედეგს ვერ მიიღებთ. თქვენ დამხმარე საშუალება არ გჭირდებათ, ქალბატონო, თქვენ გჭირდებათ ყაბზობის გამომწვევი მიზეზების მკურნალობა, დადგენა, მისი მკურნალობა და მერე დარწმუნდებით, რომ ამდენი წვალება და ქატოს ცალკე მიღება, იმის დალბობა და დამხმარე საშუალებად გამოყენება აღარ დაგჭირდებათ. ისე რომ ძალიან გახსოვს, ერთხელ იყო ძალიან დიდი ბუმი იყო, რაღაც ქატოსი, შემოდის რაიმე ესეთი რომელიმე საკვებზე.
ხო და მე რაღაც ხო კომერციული მკვიდრდება კი რაღაცა და მისი საწინააღმდეგო არ იწყება რაღაცა მოძრაობა ხო რაღაც მოძრაობა თუ არ იწყება და მოკლედ აი ესე და აი ეს უკუჩვენება აქვს ქატოს ნებისმიერ შემთხვევაში ისე რომ სამწუხაროდ მე აღმოჩნდება ხოლმე რომ ვიღაცა მსხვერპლად ეწირება ამ ყველაფერს და მე სანამის გააგებინებს და დაინახავრო რაღაცა ანემიურ ადამიანს ან ეს და მიხვდი რომ რაღაცა ამას ზედმეტი მოუვიდა ეს ყველაფერი ცოტა ზედმეტად გულთან მიიტანა და დაიჯერა კი კი ხო არიან ესე ხოთაშორის ტყუილი უფრო ადვილად დასაჯერებელი ვიდრე მართალის სიტყვა. ისე რომ ჩვენ არ გატყუებთ, დაგვიჯერეთ ჩვენ და ნამდვილად ჯანმრთელები. მე მომწონს აი ეს სიტყვა, რასაც ქვია კვების კულტურა. ნამდვილად. ამას არის ერთ-ერთი ძალიან კულტურის ერთ-ერთი დიდი შემადგენელი ნაწილი და კიდე აი რასაც ქვია კვების ეროვნული კულტურა. ხო, იგივე ამბავი ხა ჩვენ მაგალითად პარკოსნებს შევეხეთ და წნილთან ერთად მიირთმევდნენ ქართველები ლობიოს და აქედან გამომდინარე იმ წნილის მომზადების ისიც სადაც ფერმენტები მდიდარია ეხმარება პარკოსნებს მონელებაში იქაც რამდენი უნდა იყოს მარილი როგორი უნდა იყოს ისე რომ ისიც აი ეს შემთხვევითი არ არის ისე როგორც ვთქვათ კამას ახალ კარტოფილთან ერთად ხმარობდნენ ეს ისტორიულად ესე იყო და საიდანაც ბუდეა ეს და ამიტომ აი ეს ერთად ეს კომბინაცია ეს ემპირიულად საუკუნების მანძილზე იქნებოდა და არ იყო ეს შემთხვევითი ამბავი რიმა ამას წინათ მოვისმინე ერთ-ერთ გადაცემაში ქება დიდება ახალი კარტოფილის. მე გეტყვით რომ ახალი კარტოფილი არის ტოქსინების საბადო. სანამ ის არ დამწიფდება, ეს არის უმწიფარი პროდუქტი, უმწიფარ ხილს ჩვენ ხო არ ვხმარობთ, არა, არც ერთ უმწიფარ ხილს არ ვიღებთ. ასევე კარტოფილი უმწიფარი ადამიანების საკვები არასდროს არ ყოფილა და მაგითი კვებავდნენ ხოლმე ადრე ღრუტუნებს, დინგიანებს, ხო. სანამ კარგად არ დამწიფდება და ეს სიმწიფე უკვე შედის შემოდგომაზე, აი მხოლოდ მაშინ უნდა მიიღოთ კარტოფილი. ისიც უნდა მოიხარშო საოცილებლად კანიანად. აი კანს როდესაც მოიდებს უკვე გაიკეთებს კარტოფილი. მერე ითვლება კარტოფილად. მერე ითვლება კარტოფილად. აი როდესაც ისეთ რა ექიმებისგან ისმის ის რომ არის ძალიან გემრიელი კამასთან ერთად ახალი კარტოფილი, ხო? აქ შეცდომაში შეგყავს ჩვენ მაყურებელი. კამასთან ერთად კარტოფილი ძალიან კარგია, იმიტომ რომ კამას თავისი თვისებებით იმ სახამებლებს, რაც დაუშვათ ზედმეტია კარტოფილში მონელებაშიაც უწყობს ეს, მაგრამ თავის დროზე დროულად მწიფე კარტოფილი. უნდა ძალიან ეჭვლებარება ეგ ჩვენ კუჩქოს საჯიშკოლს მოეწოდა. წარმოიდგინეთ 6-7 თვის ბავშვს დაუნიშნავენ კარტოფილის პიურეს და როგორი მაღალია გლიკემიური ინდექსი და მეორე უკვირ საიდან დაზიანდა პანკრეასი, რატო არის ბავშვი მიდრეკილი შაქრიანი დიაბეტისადმი, რატომ არის ბავშვი ავადმყოფი, აი ასეთი არის სწორი კვების და არასწორი დანიშნულების შედეგად ჩვენ ვიღებთ ასეთ დაავადებულ თაობებს. ეხლა გადავიდეთ უკვე ჩვენ შეპირებულზე, ყაბახზე და მინდა გითხრათ, რომ ყაბახში გაცილებით მეტი C ვიტამინია ვიდრე ვაშში და შავ ქლიავში და ზოგადად ქლიავში და უფრო მეტი კალიუმია, რაც კი ხილ ბოსტნეული არსებობს. ეს არის მეფე კალიუმის ყაბახი. გოგრის ნათესავია მაკუთხით. დიახ, დიახ, გოგრის ნათესავი გარებიძაშვილია, დედის მხრიდან. როგორც გვიყავს კალიუმის თვალსაზრისით. კალიუმის თვალსაზრისით ნამდვილად ესეა. და გოგრა კომშის, ოღონდ ეს. კი, კი, კი. ოღონდ ძალიან ისეთი გარებიძაშვილი არის. ეს უფრო ახლობიძაშვილია. და რა მინდა გითხრათ, ეცეთ, ყაბაყიც ისევე, როგორც აი წეღარო გითხარით დასაწყისში, მუხუდო და ჭარხლის თესლები ერთად და ზოგადად ჭარხალი განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს მამაკაცებისთვის, ხო? მივაქციოთ მამაკაცების ყურადღება, რატომ? იმიტომ რომ ყაბახსაც, მუხუდოსაც და ჭარხალსაც აქვს ციститис დროს სამკურნალო თვისება გააჩნია და მით უმეტეს მამაკაცებში, როდესაც წინამდებარე ჯირკვლის პრობლემები აქვთ და შარდის გამოყოფა არის ხოლმე გაძნელებული, აი ასეთ შემთხვევაში მისწრება არის ყაბაყი. შიკ წვენი მისი ახლად გაწურული და საერთოდ რიმა მე მგონია მე მაგალითად მოხარშული ყაბაყი არ მეყვარს, ყოველთვის ცოცხლად ხმარობ სალათებში. ნუ ეს არის როგორც დაჩაგრო ყაბაყი. ხო, ნამდვილად. ეხა კიდრ სხვა არ მოხარშავთ, არა? აი ესე არ უნდა მოხარშოთ, იმიტომ რომ მოხარშვის დროს C ვიტამინი აბსოლუტურად იკარგება, ხო? და ეს მინერალები, ასე თუ ფერმენტები მაინც გარკვეულწილად თავის თვისებებს კარგავენ და არაჩვეულებრივია. ეს გულ მთლიანად ამოაცალეთ.
გული მე ამოვაცალე მთლიანად კი, ხო ხედავ რა, ამოვაცალე მთლიანად, აი ეს თესლებია არ გვინდა. და ეხლა ისე და ისე რომ ნაღლის ბუშტის არ გაღიზიანდეს, დავიცავით კი ბატონო. Да, аба мамакацების ძირითადი. Мато мамакацებისთვის არ არის. ზოგადად კალებისთვის ზიდიაკი, ანუ პარკოსნები, მუხულდო, აფრო ზიდიაკია. აფრო ზიდიაკია, დიახ, აფრო ზიდიაკია. ეს იმას ნიშნავს, რომ ის ახდენს ეგრეთ წოდებული ლიბიდოს, ანუ სასქესო პოტენციის გაძლიერებას. და ესტროგენების გამოყოფის გაუმჯობესებას და ასე შემდეგ, რაც ანტიასაკობრივიც იმიტოა, რომ მასაკთან ერთად ასაკთან ერთად ხდება ესტროგენების რაოდენობის დაქვეითება და ამიტომ ასაკთან ერთად მისი მირთმევა ამ პროცესს შედარებით აფერხებს და თუ კი ესტროგენების შემცირებას აფერხებს შესაბამისად ოსტეოხონდროსსაც და თუ დავამატებთ იმასაც რომ კალციუმს და ფოსფორს შეიცავს საერთოდ ამ ასაკის საწინააღმდეგოდ არის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული და შეუცვლელი პროდუქტი. იცით თქვენ შეგიძლიათ ეს როგორც პრევენციული საშუალება ისე რომ ამ პრობლემამ არ შეგაწუხოთ თქვენი ცხოვრების წესად აქციოთ ასეთი. მე მგონი ლამაზიც არის, გემრიელთან ერთად არა? ლამაზიც არის და ვფიქრობ გემრიელიც არის. როგორც სამკურნალო საშუალება შეგიძლიათ აქციოთ, ასევე შეგიძლიათ აქციოთ ის ფერი შეგიძლიათ სხვადასხვა მიცეთ. რა თქმა უნდა, რაც კილო დავახეხოთ და ნარინჯის ფერი მიცეთ. რაც გნებავთ ის დავახეხოთ, როგორც ის პანახი გატარებული წვანე მიცეთ. წვანეს მისცეთ და ნაირ-ნაირი. ჩვენ ყოველ კვირაში ერთხელ ახალ-ახალ გადაცემებს უძღვნით ხოლმე ჩვენს მაყურებელს, ვასწავლით ახალ-ახალი ჯანმრთელი სამკურნალო სასარგებლო კერძების მომზადებას, რომელიც ერთდროულად არის, ახლა როგორ შეიძლება ეს არ იყოს გემრიელი. იცი რა, მარილი მომაწოდე, აიქითა არის მარილი, სამმიანი მოვაყრე ძალიან. აი, დიდი მნიშვნელობა აქვს ახალი პროდუქტის შემოტანას, უკვე რასაც ხმარობ იმასთან ერთად. რა თქმა უნდა. და ამიტომ მე ამას ადვილად ეგუები, მარტო შენ კი არა, მთელი შენი სხეული და ორგანიზმი ეგუება ამას უფრო ადვილად, ნაცნობს და მე ნელ-ნელა უკვე იცი, რომ ის როდის რანაირად და მე განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რომ დაუკვირდე ორგანიზმს, ხო ამას ეს შენ მოგეწონა, როგორ ხასიათზე დაგაყენა და მე როგორ ჯობია ის ვთქვათ დილი საათებში, შუადღის საათებში, დააკვირდით იმასაც ამ საკვების მიღების შემდეგ, რომ როგორ გუნდება გაწყობაზე დადე. თუ ენერგია მოგემატათ, თუ უკეთესად გრძნობთ, თუ შეატყვეთ, რომ თმეები, კანი, ფრჩხილი გაგიუმჯობეს და სახეზე ფერი, კანის ფერი შეგეცვალათ, ხო? აი, ეგ არის უკვე, რომ ნამდვილად უნდა მოგეცნოთ ეს საკვები. ვისაც თირკვლის ჩამოყალიბებული უკვე რაღაც დაავადებები აწუხებს და ვისაც აწუხებს კუჭნაძლავის წყლულოვანი დაავადებები. კი ბატონო, შეგიძლიათ მირთვათ, მაგრამ ამ შემთხვევაში ყველაფერი უნდა იყოს ორთქლზე მომზადებული, თუნდაც ყაბაყი, თუნდაც სტაფილო მოვამზადოთ ორთქლზე, თუნდაც ბულგარული წიწაკა და ასეთ შემთხვევაში თქვენ შეგიძლია არ ჩამორჩეთ აი ასეთი გემრიელი და კარგი საკვების დაგემოვნებას და მიღებას და ცხოვრებაში რომ დანერგოთ. შვრის ნახარში შეგიძლია დაუმატოთ. შეგვიძლია დაუმატოთ. ეს არის თუ ყველა საკვებს დაუკვირდები რომ რა, როდის განსავალი. გამოსავალი ყოველთვის არის. ყოველთვის. ეხლა მე არ ვიცი რა. და კიდე ერთს გეტყვით, მარხვის დროს ვისაც ხაში ენატრება, ხო? შეუძლია მუხუდოს ბულიონი ნივრით მიირთვას. აბა გვითხარი. რა ვიცი, ოხრახუშითა და აბა გვითხარი როგორ არის ეგ? მუხუდოს ნახარში ძალიან გავს ჩეულებრი ბულიონს. მართლა? ამიტომ შეუძლია მარხვის პერიოდში. მარხვის პერიოდში, იმიტომ როგორც წესი ხოლმე ხშირად ხმარობენ, მართლა კახეთში მაგალითად მიღებულია თათარიახნი ქვია ამას, როცა დილი საათებში თუ ხაში არ არის იმ თათარიახს, ანუ ბულიონს აყრიან ჩეულებრივად მწვანის, ახალ მწვანის და ნიოს, ხო? და მუხუდოს ნახარში დაახლოებით გემოთი ისეთივია, მასაც შეიძლება გაუკეთოთ ნიორი. და ის არის ძალიან ასეთი სერიოზული დეტოქსიკაციის. და ფიქრობ, უფრო სასარგებლო იქნება. სად ხორცის ნახარშის ბულიონი დილაუთენია და სად ეხლა აი ამ უხუდოს ნახარში, არა? ნუ ეხლა მამაკაცებს ვერ ეტყვი რომ აღარ ხაში აღარ ხორცი, არა? მარხვის პერიოდში. არა, უჭირთ ხოლმე მამაკაცებს მარხვა და იმიტომ ვამბობ რომ მარხვა რო უჭირთ, ამიტომ არ არის ესეთი ძნელი მარხვა, თქვენ შეგიძლიათ ის თქვენი გემოვნების რეცეპტორები ალტერნატიული შეთავაზება არსებობს ამისი და ალტერნატიული საშუალება ეს ნახარშის მაგივრად მუხურდოს ნახარში ნამდვილად გამოდგება. დიახ, აი მაგისთვის რომ ნიორთან და
ოქრახუში და განსაკუთრებით ნიახური კიდე, რომელიც ეს იწვევს დეტოქსიკაციასაც, ძალიან კარგია, ასე ვთქვათ, შეზარხოშების სინდრომის მოსახსნელა და ასე შემდეგ. დღეს ჩვენ ქალბატონი რიმას ხელმძღვანელობით, რა თქმა უნდა, მოგართვით ისეთი კერძი, რომელიც თქვენს ჯამრთელობას მოუხდება, გაგაჯანსაღებთ, გაგაჯანმრთელებთ და რაც თავარი ადამიანთან ბრძოლაში გამოგადგება, რა თქმა უნდა, ენერგიით აგავსებთ. მით უმეტეს გაზაფხულის პერიოდესაც არის და საციცოცხლო B ვიტამინებით მოგამარაგებთ, კალციუმით, ფოსფორით, ასე შემდეგ და ძალიან სერიოზული სიმაღლის გრძნობა აქვს, ისე რომ არ იშიმშილებთ. რაც თავარია, საკუთარ თავს ეცით პატივი, გიყვარდეთ საკუთარი თავი, იზრუნეთ საკუთარ თავზე და თქვენ თქვენი ჯანმრთელობა არასოდეს არ გიღალატებთ. მასია. ხო? თუ ოდნავ მოადუნებ ყურადღებას, იმ წუთასვე თავს შეგახსენებს შენი ორგანიზმი, რომ რაღაცა ისე ვერული და ისეთი კარგი პატრონი ვერ აღარ. ამ კუთხით საკუთარ თავის პატივის ცება ეგოიზმი არ არის. ამას შეგძლიათ მშვიდად იყოს. ეს ელემენტარული კულტურა. კი ბატონო, ეხლა ჩვენს მაყურებელს ძალიან თავი რო არ მოვაპესროთ. რიმა, მე მგონი ის დროა და ავემშვიდობოთ. ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, კარგი განწყობა უსურვოთ. ძალიან მინდა რომ ვიყოთ კარგად. ძალიან მინდა რომ ვიყოთ კარგ ხასიათზე. მინდა ვიყოთ პირმცინარენი. მინდა ჯანმრთელები ვიყოთ და მივხედოთ ჩვენ თავს ერთმანეთს და გვიყვარდეს ერთმანეთი. ხო და ესე დაგემშვიდობებით ორივენი. მე მგონი კარგად ჩანს, მოკიდე რიმა შენს ხელი. და აბა კარგად ჩანდებოდეთ მომავალ გადაცემამდე, მომავალ შეხვედრამდე.